ვახტანგ გორგასალი, იბერიის, აღმოსავლეთ საქართველოს და საქართველოს სიძველეთა ხანის უკანასკნელი მეფე. იგი ცნობილია იმით, რომ დაარსა თბილისი, აღადგინა სვეტიცხოვლის ტაძარი, გააფართოვა იბერიის საზღვრები, გაზარდა მისი გავლენა კავკასიასა და მცირე აზიაზე, ააშენა ბოლნისის სიონი და საბოლოოდ შევიდა საქართველოს ყველაზე ცნობილ მეფეთა ოთხეულში, რომლის საპატივცემულოდ დაარქვეს ქუჩებს, მოედნებს და დაიწყეს ძეგლების აღმართვა. ვახტანგის მოღვაწეობის 50 წელი არის საქართველოს ისტორიის უზარმაზარი ნაწილი. მისი მეტსახელი გორგასალი, რომელიც მას სპარსელებმა მიანიჭეს, სპარსულიდან ითარგმნება როგორც მგლისთავი. ლეგენდის თანახმად, მეფეს ჰქონდა ჩაფხუტი, მგლისთავით წინ და ლომის უკან. სპარსელები მგლის და ლომის გამოსახულებიან ჩაფხუტს რომ დაინახავდნენ, ერთმანეთს გაჰყვიროდნენ. დურ ას გორგას არ, უფრთხილით მგლისთავიანს. ვახტანგი არის ქართლის სახელმწიფოს ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწე, წმინდანი, მეფე მითრიდატე მეექვსისა და დედოფალ სანდუხტას ვაჟი. მან ტახტი დაიკავა 7 წლის ასაკში, მამის, მითრიდატეს გარდაცვალების შემდეგ. სანამ ვახტანგი სრულწლოვანი გახდებოდა, დედამისი, სანდუხტა იყო რეგენტი. მისი მეფობის დროს იბერიის სამეფო სასანიანთა ირანის ვასალი იყო. 451 წელს ალანებმა ისარგებლეს იბერიის სისუსტით და შემოიჭრნენ ცენტრალურ ქართლში. მათ დაიწყეს ქალაქებისა და სოფლების ძარცვა და გაიტაცეს ვახტანგის სამი წლის და, მირანდუხტი და სხვა მრავალი ტყვე. ბიზანტიამ ასევე ისარგებლა ამ მომენტით. მან ჯერ დაიკავა კლარჯეთი, სამხრეთ საქართველო, შემდეგ კი ლეგიონები გადაიყვანა დასავლეთ საქართველოში, ეგრისში, რის შემდეგაც ბიზანტიელებმა შტურმით აიღეს ქალაქი ქუთაისი და დაიკავეს დასავლეთ საქართველოს ყველაზე დიდი ციხესიმაგრე. 458 წელს 18 წლის ვახტანგი ავიდა იბერიის ტახტზე. მან ასვლისთანავე ომისათვის მომზადება ბრძანა და 18 წლის ასაკში მოაწყო საპასუხო ლაშქრობა ჩრდილოეთ კავკასიაში, რომელიც დასრულდა ალანების, ოსების დამარცხებით. ვახტანგმა დაიპყრო ოსეთი, გადაარჩინა ტყვეები, მათ შორის მისი უმცროსი და მირანდუხტი. მან დაიკავა დარიალის ციხე და გამაგრა ქვეყნის ჩრდილოეთ საზღვარი. ოსების დაპყრობის შემდეგ ვახტანგმა დაიპყრო ჩრდილოეთ კავკასიის სხვა ციხესიმაგრეები. ვახტანგ მეფე გადავიდა ჯიქეთში, სოჭისა და ტუაფსეს თანამედროვე ტერიტორიაზე, ხოლო ჯიქეთიდან გადავიდა ეგრისში, განდევნა ბიზანტია და კლარჯეთის უმეტესი ნაწილი შეუერთა დასავლეთ საქართველოს. დასავლეთ საქართველოს განთავისუფლებისთანავე მეფე დაბრუნდა მცხეთაში. ამ ექსპედიციის შემდეგ ვახტანგ გორგასალმა მიიღო იალბუზის გმირის წოდება, ხოლო ცნობილი ხალხური ლექსი, რომელიც ხალხმა მას სიყვარულით მიუძღვნა, ისტორიაში დარჩა. ვახტანგი პირველად 20 წლის ასაკში დაქორწინდა, კავკასიის მასშტაბული ლაშქრობის დასრულების შემდეგ. პირველი ცოლი იყო პრინცესა ბალენდუხტი, სპარსელი შაჰის, ორმის მესამის ქალიშვილი. მისგან ვახტანგს შეეძინა ვაჟი და იბერიის ტახტის მემკვიდრე, დაჩი პირველი. მეორე ცოლი იყო დედოფალი ელენა, ბიზანტიის კეისარის, ლეონ პირველის ასული. 459 წელს სპარსელი შაჰი, ორმის მესამე, ჰუნების დახმარებით მოკლა მისმა ძმამ, პეროზმა, სასანიანთა დინასტიის მე-17 მეფემ, პეროს პირველმა, მისი ტახტის დაკავებიდან მალევე დაიწყო ომი ცენტრალურ აზიასა და ინდოეთში. შაჰმა პეროზმა ვახტანგი მოიწვია ლაშქრობაში მონაწილეობის მისაღებად. თავდაპირველად ვახტანგი და პეროზი შეიჭრნენ გურგანში, სადაც სპარსელები დაასახლეს და ხარკი დააკისრეს. შემდეგ ისინი წამოვიდნენ იერიშით ინდოეთის სამეფოების წინააღმდეგ. ინდოეთში ისინი სამი წლის განმავლობაში იბრძოდნენ, მაგრამ ვერ შეძლეს ინდოეთის მთავარი ციხესიმაგრეების აღება. შემდეგ ისინი შეიჭრნენ სინდების სახელმწიფოში, დღევანდელი პაკისტანის ტერიტორიაზე. ერთ-ერთ ბრძოლაში სინდების მეფემ ვახტანგი დუელში გამოიწვია. ვახტანგმა შეძლო მისი დამარცხება და მძიმედ და დაჭრა. როდესაც სინდებმა დაინახეს, რომ მათმა მეფემ ბრძოლა წააგო და ტყვედ ჩავარდა, უკან დაიხიეს. სპარსელი მეომრები შესწახოდნენ ვახტანგის სახელს. სპარსეთის მეფე და მისი დიდგვაროვნები კი აღფრთოვანებულები იყვნენ და მას მადლიერება გამოუცხადეს. სინდატები იძულებული გახდნენ დამორჩილებოდნენ სპარსელებს და მათთვის დიდ ძალი ხარკი გადაეხადათ. აქ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ვახტანგი, როგორც ძველი ქართული და სპარსული წყაროები მიუთითებენ, იყო დიდი აღნაგობისა და უზარმაზარი ძალის კაცი. მისი სიმაღლე აღემატებოდა 2 მეტრსა და 40 სანტიმეტრს. 465 წლიდან 482 წლამდე ვახტანგმა გაატარა რამდენიმე რეფორმა, გააძლიერა სამეფო და იბერიიდან ცეცხთა ყანის მცემელი მღვდლები განდევნა. 482 წელს მან სიკვდილით დასაჯა ვარსქენი ქვემო ქართლის პიტიახში, რომელიც იყო სპარსელი შაჰის ერთგული კაცი. ეს ფაქტიურად სპარსეთისათვის ომის გამოცხადებას გულისხმობდა. გარდა ამისა, ადრეული შუა საუკუნების სპარსული წყაროები წერენ, რომ სპარსელ დიდებულთა ნაწილმა დაიწყო გადატრიალება სპარსეთში. ეს დიდებულები წინა შაჰ ორმოზდის ერთგულები დარჩნენ, რომელიც იყო ვახტანგის სიმამრი და რომელიც პეროზმა მოკლა. დიდებულებს სურდათ, რომ ვახტანგი გამხდარიყო აჯანყებული ჯარის წინამძღოლი. პეროს შაჰმა შეთქმულების შესახებ შეიტყო, რის შედეგადაც სიკვდილით დასაჯა დიდგვაროვნები და მიჰრან შაბურის მეთაურობით დიდი ლაშქარი გაგზავნა საქართველოში.
მტკვრისველი სპარსელები თავისო. მეფე ვახტანგმა თავისი მცირე ლაშქარი ქვემო ქართლის მთებში დამალა. ვახტანგი დახმარებას ელოდა ბიზანტიიდან, ჰუნებისგან და სომხებისგან. სომხები მოვიდნენ, მაგრამ ბრძოლის წინადღეს მათ დატოვეს ქართული ბანაკი და დანებდნენ სპარსელებს, ხოლო ბიზანტიელები და ჰუნები საერთოდ არ გამოჩენილან. პირველივე შეტაკებაში ვახტანგი დამარცხდა, მან მთელი თავისი ძალა გადმოიყვანა ეგრისში მეომრების შესავსებად. სანამ ვახტანგი ეგრისში ჯარს აგროვებდა, სპარსელმა სარდალმა უკან დაიხია, ვინაიდან პეროზი ჰუნებთან ბრძოლაში დაიღუპა და მისი ცხედარი ვერ იპოვეს. ვახტანგმა ირანში არეულობა გამოიყენა ახალი ქალაქის, თბილისის ასაშენებლად. ახალმა შაჰმა კავადარჩმა მოითხოვა, რომ ქართველ მეფეს მონაწილეობა მიეღო ბიზანტიის წინააღმდეგ ახორციელებულ ლაშქრობაში. ვახტანგმა უარი თქვა მართლმადიდებელ ძმებზე თავდასხმაზე და დაიწყო მზადება კავადარჩთან ომისთვის. 502 წელს შაჰის ჯარი შემოიჭრა იბერიაში. ამ გიგანტურ არმიას ხელმძღვანელობდნენ თავად კავად შაჰი და პრინცი ბარტამი. მტერი შემოვიდა ივრის, რუსთავისა და სამგორის ხეობაში. ქართული ჯარი ხუთჯერ ნაკლები იყო. ბრძოლის დაწყებამდე პეტრე კათალიკოსმა აკურთხა მეფე ვახტანგი და მისი ჯარი. ბრძოლა დაიწყო ქართული ცხენოსანი რაზმის სწრაფი შეტევით. მტრის ავანგარდი მთლიანად წაილეკა. როგორც ქართული და სპარსული წყაროები წერენ, მეფე ლომივით იბრძოდა. ბრძოლის ველზე ის პირისპირ შაჰკავას შეხვდა. სისხლიანი ვახტანგის დანახვაზე კავადმა ცხენი შეაბრუნა და ბრძოლის ველიდან გაიქცა. მაგრამ ვახტანგთან ბრძოლას ახალგაზრდა პრინცი ბარტომო დათანხმდა, მაგრამ მანაც ვერ გაუძლო ქართველ 60 წლის მეფეს. ბრძოლაში ჩარევა და უფლისწულის გადარჩენა მის ქვეშემდგომებს მოუწიათ. ვახტანგი გამთენიდან დაკმომდე იბრძოდა, სანამ ერთმა ქართველმა დიდებულმა მას მოწამლული სარი არესრულა და სასიკვდილოდ არ დაჭრა. მხოლოდ უჯარმის სამეფო რეზიდენციაში გახდა ცნობილი, რომ მეფე დაიჭრა, როდესაც მოკვდავი კაცი საწოლზე გარდაიცვალა. ამასობაში ბიზანტიის იმპერატორი ფლევოს მარკიანი ქართლში ჩავიდა დიდი ჯარით. შაჰმა სასწრაფოდ მობილიზა თავისი ჯარი და სამხრეთისაკენ დაიხია. ბიზანტიელებმა გადაწყვიტეს გაყოლონ სპარსელებს. ორი არმია შეხვდა ქალაქ კარნუტის მახლობლად. დიდი სისხლის ყრა მარცხით დასრულდა. ორივე მეფე თავს გამარჯვებულად თვლიდა, იმის და მიუხედავად, რომ ხელცარიელი დაბრუნდნენ თავიანთ დედაქალაქებში. ვახტანგის ძირითადი საქმიანობა მიზნად ისახავდა საქართველოს გაერთიანებას და ირანის მთავრობაზე მისი პროვინციების დამოკიდებულების შემცირებას. მეფე ცდილობდა ირანისა და ბიზანტიის დაპირისპირება ქართლის ინტერესების სასარგებლოდ გამოეყენებინა. მან დაიბრუნა ბიზანტიის მიერ დაპყრობილი ქართული პროვინცია კლარჯეთი და შემოიერთა ირანის გავლენის სფეროში მოქცეული ჰერეთი. მან დაიპყრო ოსები და დაიკავა დარიალის ციხე, რითაც გამაგრა ქართლის ჩრდილოეთი საზღვარი. შემდეგ მან წამოიწყო ლაშქრობა დასავლეთ საქართველოში, გაათავისუფლა იგი ბიზანტიელებისაგან, განამტკიცა მეფე კუბას ძალაუფლება და გამარჯვებული დაბრუნდა მცხეთაში. მეფე ვახტანგის რწმენა, სიბრძნე, სიწმინდე, სილამაზე და სიმამაცე გასაოცარი იყო. სიმაღლით 2 მეტრი და 40 სანტიმეტრი მას შეეძლო დაუღალავად ებრძოლა. აბჯაში გამოწყობილი, სრულად შეიარაღებული, ცხენს მხარზე იგდებდა და მცხეთიდან არმაზის ციხემდე ფეხით ადიოდა. მას შეეძლო სირბილში ირემიც კი დაეჭირა. ამავე დროს, ხანგრძლივი ლოცვებითა და ღამის სიფხიზლით, ღარიბებისათვის მოწყალების განაწილებით, იგი სამართლიანად მსახურობდა ღვთის წინაშე. წმინდა მეფე იყო უაღრესად გონიერი პოლიტიკოსი, გამოიჩინა დიდი თავშეკავება და მშვიდად წყვეტდა და სახელმწიფო საკითხებს. ვახტანგმა შეასრულა წმინდა მეფე მირიანის ნება და ააგო იერუსალიმში ქართული ჯვრის მონასტერი. ცხეთაში წმინდა ნინოს დროს აგებული ხის ეკლესია ქვით ჩაანაცვლა. ამავე დროს შექმნა რამდენიმე ახალი ეპარქია. ვახტანგმა ააგო ტაძარი ნიქოსში და დაარსა ახალი ნიქოზის ეპარქია. მეფე ვახტანგმა აშენა თუხარისის, არტანოჯის და ახისის ციხეები და არს არტანოჯის, მერეს, შინდობის, ახისის მონასტრები და ააგო მრავალი სხვა ციხე, ეკლესია და მონასტერი. მან აშენა ახალი სამეფო რეზიდენცია უჯარმაში, ჩაუყარა საფუძველი ახალ დედაქალაქს თბილისს. მისი პოლიტიკური მიზანი იყო მართლმადიდებელ ბიზანტიასთან თანაბარი კავშირი, ეკლესიისა და ხალხის დამოუკიდებლობა და ერთიანობა. 502 წელს 60 წლის მეფე ვახტანგს უკანასკნელად მოუწია თავის ქვეყნის დაცვა. სპარსელებთან უთანასწორ ბრძოლაში იგი სასიკვდილო დაჭრა მოწამლულმა ისარმა. სიკვდილის წინ მეფე ვახტანგმა მოიწვია სასულიერო პირები, ოჯახი, სამეფო კარის წარმომადგენლები და უანდერძა მათ, რომ ჰქონდათ მტკიცე რწმენა და ეზიათ სიკვდილი ქრისტეს სახელისათვის, მარადიული დიდების მისაღებად. მთელი საქართველო გლოობდა ქრისტესთვის და ქართველი ხალხისთვის დაღუპულ მეფეს. უჯარმის სამეფო რეზიდენციიდან გარდაცვლილი მეფე გადაიყვანეს დედაქალაქში, მის მიერ აღმართო სვეტიცხვლის ტაძარში და დაკრძალეს დიდი პატივით. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოსოკურთხევით სიონის საპატრიარქო ტაძარს დაემატა გვერდითი სამსხვერპლო ვახტანგ გორგასლის სახელზე და მის საპატივცემულოდ აღიმართა ტაძარი ქალაქ რუსთავში. ვინ შედგა და მყინვარ წვერზე და ვინ შესწრო და რკინის გარები არალალი და არალალი და არალალი.
ხმალი ვარ და ხმალთა ბატონი. ვახტანგ მეფის სადარ ნაქონი.